აშენებას და შენთვის მინდა და ზუსტად მეკითხა ეგ ამბავი როგორ შეიძლება რომ მაგაზე ჯერ მოდი მაინც დააგვიანებენ ისინი მაგით დავიწყოთ ერთი ჩიკამეც დამისხი ჩვენ დავიწყოთ სანამ ისინი მოვა და შენ გამინდა და ზუსტად რჩეული მოიღო აი ეგო ლაპარაკობდი ზუსტად ქვენზე ნეტარებს ლაპარაკობდით Tu no me importa que caiga algo de grande. Ay, no sabes qué te pasa, ya le pido. Round over here. Gigaclea pinda. Es Karao. Karao keyen. Ikongi. Shilda. Istoriebit savse.